საკმაოდ მსხვილი ფრინველთა შორის ყველაზე ძლიერი ნისკარტის მფლობელი არა, რომელსაც ხშირად მაკაოსაც უწოდებენ, ყველაზე წვირადღირებული თუთიყუშია და არა მხოლოდ სამშობლოში, სამხრეთ ამერიკაში სარგებლობს პოპულარობით, არამედ მთელს მსოფლიოში პრესტიჟისა და ფუფუნების სიმბოლოდ ითვლება, რადგან სწორედ მასთან მეგობრობით იწონებს თავს ევროპისა და ამერიკის შეძრებული ელიტა, რომელიც სიამოვნებით მასპინძლობს იშვიათი ინტელექტის ულამაზეს ხასხასა ფერებში შებუმბლულ არასაკუთარ აპარტამენტებში და დიდხანს მართავს მასთან დიალოგს. მართალია, არა სამშობლო ცენტრალური და სამხრეთ ამერიკა ითვლება, მაგრამ ზოგიერთი სახეობა არც პანამასა და პერუში, ბრაზილიის, ვენესუელასა და ჩილეს აღმოსავლეთში, ტენიან ტროპიკულ ტყეებში, წყალსაწევებთან ახლოს დაბინავებაზე ამბობს უარს. თუთიყუშისნაირთა რიგის ერთ-ერთი ყველაზე ეგზოტიკური წარმომადგენელი არა 15-მდე სახეობას აერთიანებს საკუთარ ოჯახში, რომელთა შორის ყველაზე პოპულარულად დომინიკის ყვითელი და იამაიკის წითელი, გვადალუპეს და კუბური არა ითვლება. ამიტომ გასაკვირი არაა, რომ სწორედ ეს სახეობები ფასობს ყველაზე ძვირად. მართალია, ფრინველის გაბარიტები მეტწილად სახეობაზეა დამოკიდებული, მაგრამ საშუალოდ არა 2 კილოგრამს იწონის და 1 მეტრამდე იზრდება სიმაღლეში. სოლისებრი კუდი კი ხშირად ტანის სიგრძეს აღემატება. ფრთები ბოლოში წაგრძელებული და წამახვილებულია. თათაშორისი განი სულ მცირე 50 სანტიმეტრს აღწევს. მომრგვალებული გვერდებზე ოდნავ შეკუმშული კაუჭიანი ნისკარტი კი, რომლის წყალობით ფრინველი საკვებს მოიპოვებს და მკვრივი გარსის ტროპიკულ ხილს, მათ შორის ქოქოსაც მოხერხებულად ამტვრევს, დიდი ხანია ითვლება სავიზიტო ბარათად, ისე როგორც ძალიან მოკრე თითქმის შეუმჩნეველი ბუმბული თვალების გარშემო, რომელიც ორიგინალურ ორნამენტს ქმნის, ფრინველის განწყობის მიხედვით იცვლება და მის ჯანმრთელობაზე მიანიშნებს. განურჩევლად სქესის და არას მდიდრული შებუმბლა ხასხასა ფერებით, ყვითლით და წითლით, მწვანით, ლურჯით ხასიათდება და მხოლოდ მცირედით განსხვავდება ტონებში. მართალია, ფრინველი უნიკალური მხედველობის პატრონია, რადგან ორივე თვალს ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ამოძრავებს, წამში კი დაახლოებით 150 კადრს ხედავს, მაშინ როცა ადამიანს მხოლოდ 24 კადრის აღმა შეუძლია, მაგრამ აბსოლუტურად არ აქვს ყნოსვარად სერიოზული დანაკლისია ველურ ბუნებაში კომფორტული ბინადრობისათვის. სწორედ აუცილებელი უნარის არარსებობა აიძულებს არას ღამის გათევას ხის კენწეროზე, სადაც ვერაგი მტაცებლისაგან საიმედოდ დაცული მშვიდად ისვენებს მომქანცავი დღის შემდეგ. ხშირ ტროპიკულ ტყეებში, ტბებსა და მდინარეებთან ახლოს, ხის ფუღუროში დაბინავებული არა, რომელიც ნაკლებად ეტანება მთიან და სუბტროპიკულ რეგიონებს, ჩვეულებრივი ჯგუფური ცხოვრების წესს მისდევს, როცა ასამდე თანამოძმის მხარდაჭერით შეგულიანებული არც ხილის პლანტაციებზე თავდასხმას ერიდება. ფრინველი ყოველთვის მშობლიური ფუღუროდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მოიპოვებს საკვებს, ამიტომ ადრიან დილას საშოვარზე გასული მხოლოდ გვიან ღამით ბრუნდება და მართალია, შუადღისას რამდენიმე საათს ხეების ჩრდილში ისვენებს, მაგრამ მზის გადასვლასთან ერთად ისევ ენერგიულად აგრძელებს საქმიანობას. ზედმეტად ხმაურიანი არა, რომელმაც ბრწყინვალე ინტელექტუალური შესაძლებლობებით გაითქვა სახელი, არც ბუნებრივ გარემოში აძლევს მეზობლებს მოსვენების საშუალებას, არც სახლის პირობებში ადამიანის გვერდით დაბინავებული მალავს არაჩვეულებრივ ორატორულ ნიშს, რადგან არა მხოლოდ ჩინებულად მღერისთა ცეკვავს, არამედ რამდენიმე ასეულ სიტყვასაც თავისუფლად იმახსოვრებს, მერე კი დამოუკიდებლად აწყობს ლოგიკურ წინადადებებს. აღსანიშნავია, რომ ფრინველი ყოველთვის გააზრებულად და სიტუაციის შესაბამისად გამოთქვამს საკუთარ აზრს, რაც მის გონიერებასა და მაღალ ინტელექტზე მიანიშნებს. განსაკუთრებული მუსიკალურობით სახეობებს შორის იამაიკის წითელი არა გამოირჩევა, რომელსაც ძალიან უყვარს ორფეხა მასპინძელთა სპეციფიური ხრინწიანი ხმის ჭორაობა და მისთვის კონცერტის მოწყობა. სხვათა შორის არა, რომელიც სწრაფად ეჩვევა ოჯახურ გარემოს, ახალ ნათესავებს და ყოველთვის უშეცდომოდ არჩევს შინაურს უცხოსაგან უხეშად მოპყრობის შემთხვევაში, არასდროს იხევს უკან. უშიშრად გადადის შეტევაზე და ძლიერი ნისკარტის დარტყმით საკმაოდ მძიმე ტრავმას აყენებს მეტოქეს. ფრინველი ყოველთვის მკაცრად აკონტროლებს კვების რაციონს და არასდროს ხალატობს ერთხელ შერჩეულ მენიუს, მხოლოდ მარცვლეული კულტურით, ხილით და ბოსტნეულით იკვებება. დესერტად კი კენკრას, თხელს მიირთმევს, თუმცა ძალიან უყვარს მზესუმზირა და ტკბილი ქოქოსი.
სხვათა შორის არა, რომელიც ფრინველთა ელიტარული კლუბის ერთ-ერთ ყველაზე ღირსეულ წარმომადგენლადაა მიჩნეული, არასდროს კადრულობს საკვების მიწიდან აკროფას და ყოველთვის ხის კენწეროზე მიირთმევს ტრაპეზს. Монограмис момхре ара, რომელიც 3-4 წლის ასაკში აღწევს მოციფულობას, ერთხელ და მთელი ცხოვრებით ირჩევს მეწყვილეს, რომლის გარდაცვალებას დიდხას მტკივნეულად განიცდის და არასდროს ცდილობს მისი შემცვლელის პოვნას. შეყვარებული წყვილი ყველასგან მოშორებით მთელი დღე მხოლოდ ერთმანეთის კომპანიით კვება. ფრინველები ნაზადადებენ თავს ბუმბულის მოწესრიგებაში ეხმარებიან და უგემრიელესი ნუგბარით უმასპინძლდებიან ერთმანეთს, რაც ორნიტოლოგების მტკიცებით უფრო მეტად ამყარებს მათ კავშირს. Რომანტიკულ თამაშეს ფრინველების სახეობის მიხედვით წელიწადის სხვადასხვა დროს მართავენ. მემკვიდრეების შეძენაზე კი ნაკლები ინტენსივობით მხოლოდ 2-3 წელიწადში ერთხელ ზრუნავენ. ინკუბაციის პერიოდი, როცა დედრი არა 6-7 კვერცხდება, საშუალოდ 1 თვე 20-28 დღე გრძელდება. მერე კი უსინათლო ბარტყი იბადება შემბუბულის გარეშე. მართალია პირველი ხინგლი პატარა არა 10 დღის შემდეგ ამოსდის, ულამაზესი მატიით კი მხოლოდ 2 თვის შემდეგ იმოსება, მაგრამ შობლების მეურვეობაზე, რომლებიც საკვებით ამარაგებენ და სიცივისგან საკუთარი სხეული სითბოთი იცავენ, მაინც დიდხას არ ამბობს უარს. მართალია განსაკუთრებული სიცოცხლის უნარიანობით გამორჩეული არა ჩვეულებრივ მთელი საუკუნე 100 წელი ცოცხლობს, მაგრამ ფრინველზე, რომელიც წარმატების, სილამაზის და პრესტიჟის სიმბოლოდ ითვლება, ბოლო დროს სულ უფრო იზრდება მოთხოვნა და ბრაკონიერები სწორედ მის ხარჯზე ცდილობენ გამდიდრებას. სამწუხაროდ ადამიანების კაპრიზებს შეწირული არას რამდენიმე სახეობა სრულიად განადგურდა, რამდენიმე კი დღესაც გადაშენების სერიოზული საფრთხის წინაშეა.